ჯერჯერობით კანდიდატის დაასახელება არის ნაადრევი, სავარაუდოდ ზაფხულის მეორე ნახევარში, სადღაც ივლისში, აგვისტოში დაასახელდება ჩვენს მიერ ოფიციალურად უკვე პრეზიდენტობის კანდიდატი. ივლისში არის უკვე ამ საკითხზე აქტიური. მხოლოდ და მხოლოდ ერთგვარი წინასწარი კონსულტაციები იყო გამართული, კონსულტაციებსაც ვერ დავარქვევ იმას, რა მშველობაც ჩვენ გვქონდა აქამდე. გაგრძელდება, რა თქმა უნდა, განხილვები და ამის საფუძველზე ჩვენ შევჯერდებით, რა თქმა უნდა, საპრეზიდენტო კანდიდატთან აკავშირებით.